ბანდი წერხ და რო დავაკვირდი ხანდას რაღაც ფორმას მიმოს გავსე ფიგურას ლარნას. მაგის მე რა დამინტერესდი ფანქრისგან თუ აკეთებდნენ რაიმე მინიატურულ ფიგურებს. როცა მოვიდია ინტერნეტში, ანუ მთელი სამყარო გადამეშალა, ასე ვთქვათ, ამ მინიატურების. თან მომხიბლა იმან, რომ ანუ ნივთზე, რომელთაც ხელოვნების სხვა ნიმუშებს ქმნიან, ამ ნივთისგან შეიძლება თითქოს რაღაც გაკეთება. ესე გამიტაცა ამ სფერომ და ანუ დაახლოებით უკვე 3 წელია, რაც ვაკეთებ მსგავს ნამუშევრებს. ძალიან კარგი გასაკეთებელია, სოფიო რაღაც ის შესანიშნავი დიდი ქანდაკებები, ანუ მაგალითად თავისუფლების ქანდაკება, ანუ მსგავსი. დეტალებში გიწევს მუშაობა მიკროსკოპის ქვეშ, ანუ გამოდიდებელი შუშის ქვეშ მუშაობ და დიდ დროს მოითხოვს ენერგიას. ყველაზე რთული ეს არის ანიმაციური ფილმის გმირი რანგო, თვალის თითოეული ხაზი არის გამოკვეთილი ფანქარზე. ასევე არის ქართლის დედამარტის გასაკეთებელი, რომელიც გაკეთებს ორჯერ მომიწია, ანუ ერთი შემთხვევაში გამიწყდა, ხელი მომიწყდა და თასის გარეშე გამოვიდა ქართლის დედა. პინძის კოშკს რაც შეეხება, ანუ ორი სირთულე თუ შეიძლება ასე ვთქვათ, შეხვდა, ანუ ერთი ისო გადახრილი უნდა ყოფილიყო, გადახრილი და სიმეტრიული და ასევე თითოეული ფანჯრა და თითოეული დეტალი, რომელიც ანუ პინძის კოშკს არაკლია ფანჯრები, ანუ სათითაოდ ანუ ზან დეტალურად მომიხდა ამის დამუშავება. წარმოსახვის უნდა რა თქმა უნდა საჭირო, ანუ ფანქარს როცა უყურებ ხოლმე, ფილო ფანქარში წარმოვიდგინა როგორი ვიზუალი ექნება საბოლოოდ ამ ფიგურას. ფანქრის გამაკეთებული ხელოვნება ფანქარტი მაგითო დავარქვი. რაც შეეხება თბილისში ან საქართველოსში არის თუ არა მსგავსი ნამუშევრები, ვეცადე მომეწებინა. პირადად მე არ შეხვედრია და არ მინახავს. ჯერო საქართველოს საზღვრები მინდა ასე თუ ისე ნაკლებად კარგად მოვიცვა და შემდეგ რა ვიცი ალბათ უცხოელების დაინტერესებასაც. ყოველდღე რაღაც ახალი შეიძლება მომფიქრდეს ხან რაღაცა გმირი, რაღაც აბსტრაქტული ფიგურა. აი დაახლოებით არაჩვეულებრივი გამოფენაში რო ვარ, მე ამისგან გავაკეთებ.